სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, მინდა შეგახსენოთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა 250 subscribe-ზე გავათამაშებთ ტანკი ონლაინის კარგ აკაუნტს. ხოლო რაც შეეხება ვიდეოებს, მინდა მოგიწოდოთ, რომ დალაიქოთ ვიდეო, რათა ჩვენი არხი უფრო კარგად განვითარდეს და უფრო მეტი გათამაშებები მოხდეს. ახლა კი უყურეთ ვიდეოს. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ NMTV და დღეს მე მინდა გესაუბროთ ჩვენს არხზე განსხვავებულ თემაზე. ანუ ჩემო მეგობრებო, ჩვენს არხზე დაიდება განსხვავებული კონტენტის ვიდეოები. ეხლა რა ხდება? ალბათ, როდესაც ჩვენს მე მგონი გითხარით, რომ ეს არხი არ იქნება მხოლოდ gaming არხი, მაგრამ ამ ბოლო დროს ძირითადად სულესია და გადავწყვიტე, რომ ცოტა ვისწავლე კიდევაც პროგრამები და გადავწყვიტე, რომ დამეწყო ასეთი რამ. ჩვენ მეგობრებო, მინდა შემოგთავაზო ჩვენს არხზე ეგრეთ წოდებული ქოუბები, ასევე მინდა შემოგთავაზოთ ისეთი განსხვავებული სახის ვიდეოები, რომელიც არ იქნება gaming სარში ეხება. ანუ რა თქმა უნდა, gaming უეჭველი იქნება, მაგრამ მე მგონი არ არის საკმარისი მხოლოდ თამაში. ჯობია რომ სხვა რამესაც მივხედოთ და სხვა რამითაც განვითარდეთ ჩვენს არხზე. ვინც არ იცის ქოუბი, ჩემო მეგობრებო, შეგიძლიათ ჩვეულებრივ დაწეროთ. აჰა, ქოუბი ძალიან აქტუალური გახდა აი ამ ხელად. აღარ დავაბოლოებ, თუ შემიძლია დავდო, მაგრამ არ მინდა. ანუ უზდელობა, ძირითადად უზდელი ქოუბები. და ჩემო მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ასეთი უზდელური ქოუბები ჩემთან არ გაკეთდება. აი ამაზე ვიძახი. აი ყო. აი ესეც ვიძახი. ჩემო მეგობრებო, და ესეთი მეებს იშვიათად თუ გავაკეთებ, ძირითადად გავაკეთებ რაღაც ცოტა სასაცილო, ცოტა ირონიულიც და ასე შემდეგ. ეს მინდოდა სულ რომ ესქვა და რა ვიცი, ლაიქერ და გაუწყდეთ, აი ამ ადამიანს დაულაიქოთ და დალაიქეთ ეს ვიდეო, წაუწყდეთ.